yapacağız. ბატონო არ არის მოსახლეობა დიდი საათები როა სუდაკეტილია კარებები და ამიტომ უფრო საღამოს უნდა მოსულიყავით აი ესეც ძალიან კარგი ადგილია ძალიან კარგი ფაერია საქართველო დაიღუპება მაგით არ ვერ გეტყვით. აი მე ჩემი აზრი ესა დაიღუპება. ქართველმა ზომა არიცის. ვენი ყველაზე საყვარელი საჭმელი საახაცო სუფრიდან. კუზინა. დიახ. მე ვიტყვი პირველ რიგში იმას, რომ ძალიან სიამოვნებს, როდესაც ადამიანები მაქსიმალურად ინტერესდებიან უკვე ასტროლოგიით და როგორც მერწყულზე ვახსენებ, ხომ მერწყულის ეპოქა, მერწყული მართავს მათ შორის ასტროლოგიასაც. ჯობათ, ქავატანო, გვერდით ცხოვრობენ. სოციოლოგიური გამოკითხვა თუ შეიძლება. დაიღოცო. Thank you.